საყოფაცხოვრებო ნარჩენების პლასტმასის ახალი ურნები განთავსდა გარდაბნის მუნიციპალიტეტში. მუნიციპალიტეტს 150 ახალი ურნა რეგიონალური განვითარების ფონდმა უსასყიდლოდ გადასცა. გარდაბნის მუნიციპალიტეტმა სატენდერო პირობებით საყოფაცხოვრებო ნარჩენების ორი ახალი 19 კუბურმეტრიანი ნაგავმზიდი ჩაისყიდა. ნაგავმზიდის შესასყიდლად ადგილობრივი ბიუჯეტიდან 5000 ლარი გამოიყო. დაწყებული აქვს ქალაქში ურნების განთავსების პროცესი, რომელიც გაგრძელდება სოფლებშიც. ასევე დამატებით, ეს უკვე ჩვენს მიერ გამოცხადებული ტენდერის შესაბამისად შევისყიდეთ ორი ახალი ნაგავზიდი, რომელიც სატენდერო პირობებიდან გამომდინარე დაახლოებით 2-3 კვირაში უკვე უნდა შემოვიყვანოთ, რაც მნიშვნელოვნად გაზრდის მყარი ნარჩენების გატანის პროცესს. Muncul de teritoriul.